დავიწყოთ საუბარი ბორის ჩერეყურუასთან. მივესალმები მას. სასამართლო დარბაზში ბორის დიდი ხანი არაფერი უკვირს, ისე როგორც ჩვენ, თუმცა სიმართლე გითხრათ, მე მაინც გამაკვირვა 10 დღიანმა პატიმრობამ ცირასი. შეგიძლია აგვიხსნა, რას დაეყრდნო მოსამართლე, რა თქვა უბრალოდ? რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება? მოგესალმებით. ამ შემთხვევაში ხო მეც დიდი ხანი არაფერი მაკვირვებს სასამართლოს დარბაზში, ისიც რომ ჩვენს მიერ შუამდგომლობის დაყენებასაც აზრი არ აქვს და არავინ არაფერს ითვალისწინებს, უბრალოდ ცირა შემთხვევაში ნამდვილად არ ველოდი 10 დღიან პატიმრობას, როცა ერთადერთი წარმოდგენილი მტკიცებულება რაც იყო ის, რომ გზისავალი ნაწილიდან 30-40 სანტიმეტრში იდგა 20-25 წამის განმავლობაში, როცა მეგობარს ველოდებოდა, რომ უბრალოდ ქუჩა გადაეკვეთა და ამაზე გვიმტკიცებენ, რომ გზას კეტავდა და აუცილებლად უნდა გაუშვათ ადამიანის ციხეში. ერთ-ერთი ადეკვატური იურისტი ვერ ამიხსნის, რა ლეგიტიმურ მიზანს ემსახურება 22 წლის გოგოს 10 დღით ციხეში გაშვებას და როგორ შეიძლება უბრალოდ არავის პროტესტი არ ქონდეს, როცა ყავს ერთი კანონმდებელი ამ ქვეყანაში, რომელსაც როგორც უნდა ისე ჭრის და კერავს კანონი. ჩვენ ხო ხა ყველა დარწმუნებული ვართ, რომ ამ შემთხვევაში ადმინისტრაციულ სამართალდამოკრიტიკულ კოდექსში შეტანილი ცვლილებები მხოლოდ ერთი კონკრეტული პროტესტის ჩახშობას ემსახურება. როგორ შეიძლება სამაგალითო ჟიდენ ადამიანებს და ვიღაცები გვეუბნებოდნენ, რომ სამართლიანი სასამართლო გვაქვს ამ ქვეყანაში, როცა ხედავთ, რომ კონკრეტული პირების და მათი გარემოსთვის ბინების შეხება მიმდინარეობს და დიდძალი ძვირფასეულობა და ფული ამოაქვთ, ეს ადამიანები ჯერ კიდევ დაკავებულები არ არიან და შემდეგ ხედავთ, რომ ადამიანებს ვინც იდგა დაუშვათ 19 ოქტომბრის, ვინც რუსთავაზე იდგა, ისინი უკვე ციხეებში გაუშვეს 70 წლის განძზე გვეუბნებოდნენ, რომ ის მისი მიმალვის საფრთხეა და ციხეში უნდა გაუშვათ. ასევე 4 ოქტომბერს დაკავებულებზეც იგივე ხდება. ამ შემთხვევაში აი ამის განხორციელებელი ყველა მერე რო ველაპარაკება იმაზე, რომ სამართლიანი სასამართლო გჭირდება თუნდაც ქვეყანაში და წინა ხელისუფლების დროს იყო თუნდაც უსამართლობა და ამათ უნდა გამოსცენ, რომ სინამდვილეში ეხლა რაც ხდება, არის ბევრად ნულოვანი ტოლერანტობა, ეხლა არის რასაც ხედავთ, ნულოვანი თანაგრძნობა, არავის არაფერი არ აინტერესებს, კონვეიერული წესით, ყველანაირი უფლების დარღვევით, როცა ჩვენ დაცვის ხარეს არ გვეძლევა საშუალება, რომ ნორმალურად მასალებს გავიცნოთ, რომ მტკიცებულება მოვიპოვოთ და ჩვენი დაყენებული არც ერთი შუამდგომლობა არ კმაყოფილდება მოსამართლის მხრიდან. მე ვიყავი დღეს მედას ადვოკატი, რომელიც გაუშვეს ციხეში 9 დღით და ცირა გაუშვეს ციხეში 10 დღით. თქვენ ახლა იკითხეთ, რომ რა ლოგიკაა იმაში და არანაირი ლოგიკა აქ არ გვაქვს. უბრალოდ გონია, რომ ეს რაღაც ვარიანტები თუნდაც თითქოს შექმნან სასამართლოს დამოუკიდებლობის განცდა. თუმცა შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, არ ჭირდება მას იურისტის განათლება და იურისტის დიპლომი. ადამიანები, ვინც უბრალოდ სასამართლოს დარბაზში მოდიან, ყველა ხედავს, რა ხდება და რა ცირკიტრი არის. აი ამ ცირკს ხო თავის დანიშნულება აქვს, ბორის. ჩემი ბოლო კითხვა, შენი ჯერ ერთი სასამართლო და საადვოკატო პრაქტიკის გათვალისწინებითაც, მაგრამ უფრო მეტად დიდ სურათში, როგორც პოლიტიკოსის აზრი მაინტერესებს. რატომ აკეთებენ ამას? იმიტომ რომ შეუძლებელია პირობითად უბრალო ადამიანების საზოგადოება, რომელიც უყურებს ახლა რომ ცირა 22 წლის გოგო, რომელიც ტროტუარიდან ზუსტად 50 სანტიმეტრში იდგა, ან თუნდაც რომ გადაეკეტა დაუშვათ, რა აუცილებლობას წარმოადგენს 10 დღით მისი გაშვება ციხეში ადამიანის, რომელსაც არანაირი კანონდარღვევითი რეციდივი არ აქვს, არის ახალგაზრდა. ამ ახალგაზრდაზე უფრო დიდი შვილები გვყავს ჩვენ, ხო და ესე იგი სიტუაცია არის სრულიად აუხსნელი, თუ არა დაშინების მცდელობა საზოგადოების. ხო, ანუ ერთი რომ აი ვიხმარო ეს სიტყვა არ ვიცი ეთერში, მაგრამ ვიხმარ მაინც მოდის. ერთი რომ კაიფობენ ამაზე ვიღაცეები, ვინც არიან პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღებები, როდესაც აი ამ ადამიანებს ასე აწვალებენ, მაგრამ ამას თავისი ტექნოლოგიური დანიშნულებაც აქვს, რომ გააჩინონ შიში, იმიტომ რომ შეუძლებელია მშობელი როცა ხარ, ჩვენ ახლა მამას უსმინეთ და ღირსეული ადამიანი, რომელმაც კარგად ახსნა როგორც თავისი შვილთან დაკავშირებული მოლოდინები, ასევე ქვეყანასთან დაკავშირებული მოლოდინები, მაგრამ ძალიან არასასიამოვნოა თავისთავად, როდესაც ახალგაზრდა გოგოს უშვებენ ციხეში 10 დღით, სრულიად უსამართლოდ, ან თუნდაც მათ მიერ მიღებული დრაკონული კანონების პირობებშიც კი ლამის ყველაზე უფრო მკაცრი გადაწყვეტილებები. რატო აკეთებენ ამას?
ანუ წარმოიდგინეთ ჩვენ ყავს ხელისუფლებაში ადამიანები, რომლებიც ერთპიროვნულად სრულად აკონტროლებენ ყველაფერს და მიაჩნიათ, რომ ეს ქვეყანა არის მათი. ამ პირობებში, როცა მათ მოწინააღმდეგეს და იმ ხალხს, ვინც ხმას იღებს, მათ მოწინააღმდეგეს და აკეთებს ისეთ რაღაცებს, რის სიკეთებას მათი აზრით არ არის მისაღები, ხა როგორ შეიძლება ამას მოუთმინონ და ყველაფერს ცდილობენ, რომ ერთი კაცის არ დარჩეს ამ ქვეყანაში ისეთი, ვინც მათ წინააღმდეგ ხმას ამოიღებს. ეხლა ამ შემთხვევაში გქონდა ჩვეულებრივად ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსი, რომელშიც ჩვენ უბრალოდ რო წავიკითხოთ რა საშინელებები წერია და შრომითი კოლექტივი და რაღაცები წერია, ისედაც შესაძლებელი იყო ამ კუთხით ხო არ იყო შესაძლებელი და ზუსტად იმისთვის შეცვალეს, რომ კონკრეტულად რუსთაველზე ადამიანები აღარ გამოვიდნენ დახატონ სურათი, რომ ქვეყანაში კრიზისი არ არის და ყველაფრით კმაყოფილია და თან თავიანთ ამომრჩევლებს უთხრა, რომ ესე ცოტა ვიღაცები რადიკალები არიან და ამას ჩვენ მოვლით კანონის წესით. ამ შემთხვევაში მოსამართლისთვისაც იმის ახსას ვცდილობთ ხოლმე ადვოკატები, რომ ყველაფერი რაც წერია ფურცელზე არ არის მაინც და მაინც მართალი. ჰოლოკოსტი გამართლებული იყო კანონით, მონობა გამართლებული იყო კანონით, კანონმდებელი რომ რაღაცას დაგიწერთ, უმეტეს ასეთი კანონმდებელი რომ პარლამენტში მარტოა და ფაქტობრივად მარტოა ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ მორალურად სწორი და გამართლებული ადამიანობას თუ გამოაცლი კანონს, შეუძლებელია მანდ ვინმემ სამართალი იპოვოს და თან მართა ყველანაირი რეალური მტკიცებულობის გარეშე 22 წლის როგორ 10 დაუშვეს ეხეში და ვერავინ ვერ შეძლებს დამისაბუთოს და მითხრას ლეგიტიმური მიზანი რატომ მოხდეს გარდა იმისა, რომ ვიღაცას მთავრობაში უნდა რომ ცირა გაჩუნდეს. მადლობა ბორის და დიდი მადლობა არა მარტო გადაცემაში მონაწილეობისთვის, არამედ შენ და ყველა იმ ადვოკატს, რომელიც ფაქტობრივად ათენებს და აღამებს სასამართლო პროცესებზე, იზოლატორებში და მადლობა ყველა თქვენგანს ამისთვის.